თბილისში ხორავას ქუჩაზე მოკლული არასრულწლოვნის მამა ზაზა სარალიძე გენერალურ პროკურორს შეხვდა. შალვა თადუმაძესთან შეხვედრა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. როგორც ცნობილია, საუბარი შეეხო ხორავას ქუჩის საქმეზე მიმდინარე გამოძიებას და როგორც ზაზა სარალიძემ შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა, ის სამშაბათს უკვე საქმის ზედამხედველ პროკურორებს შეხვდება. გენერალურ პროკურატურაში ზაზა სარალიძის შესვლამდე უწყების შენობასთან ინციდენტი მოხდა. ის შენობის ეზოში შეიჭრა და შეხვედრას ითხოვდა. ზაზა სარალიძეს გენერალური პროკურატურის ტერიტორია დაატოვებინეს და განაცხადეს, რომ პროკურორები მას სწორედ სამშაბათს შეხვდებოდნენ. ვისაუბრეთ იმ გარკვეულ პრეტენზიებზე, რა პრეტენზიებს მე გამაჩნია არა მარტო ჩემი შვილის მკვლელობის საკითხთან დაკავშირებით, არამედ ყველა საკითხთან დაკავშირებით დავსვით კითხვები. სიმართლე გითხრათ, მე შთაბეჭდილება დამჩა ისეთი, რაც უთხარი თავადაც ბატონ თადუმაძეს, რომ ის პროკურორები, რომელი პროკურორები წარმართავენ ჩემი შვილის საქმეს, თუნდაც ან ჩემს საქმეს, ან რამეს, არ აწვდიან სწორ ინფორმაციას. ეს ხდება ზუსტად იმ პროკურორებიდან, ვინც თავიდან იყო ჩართული ამ საქმის გაყალბებაში. ზუსტად იმათიდან ხდება ყველაფერი. საქმის დეტალები იყო ჩვენთვის უცნობი, სწორედ ეს გამოვხატეთ ჩვენ დღეს ბატონ შალვასთან, რაც შეეხება იმას, რომ გარკვეული ინფორმაცია მან არ იცოდა, ამას მეც ვადასტურებ და არც მას დაუმალავს, რომ გარკვეული ინფორმაცია მან არ იცოდა, მოიკითხავს და გაერკვევა საქმის ვითარებაში. სწორედ ამიტომ ჩვენგანაც თანხმობა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ სამშაბათს შედგეს ძირითადი შეხვედრა, რა დროსაც დაეწრებიან საქმის გამხდომელი პროკურორები. მე ვგულისხმობ არა მარტო ძირითად საქმეს, არამედ მის მიმართ წარდგენილ ბრალდებასაც და გვეცოდინება უკვე უფრო მეტი კონკრეტული საკითხი.